ანდატონებულ და ბატონებულ საერთაშორისო კონგრესის მონაწილეებს. საქართველოს მეცნიერებათა ევროპული აკადემია გიოცავთ ევროპის ლექსიკოლოგთა საერთაშორისო ასოციაციის მეშვიდე კონგრესის დაწყებას. ჩვენთვის ცნობილია ის ფართო მასშტაბიანი საქმიანობა, რასაც ლექსიკოგრაფთა ასოციაცია ეწევა. მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ კონგრესს ევროპის ქვეყნის მრავალი წარმომადგენელი ესწრება. ეს თავისთავად განსაზღვრავს დარგის მნიშვნელობას და ლექსიკოლოგიის დიდად დაინტერესებას. თავის მხრივ, ლექსიკოლოგია უმნიშვნელოვანესია ზოგადად მეცნიერების განვითარებისათვის. იგია ხელშემწყობი საზოგადოების სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენელთა ინტეგრირებისათვის. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ დღეს, როცა ჩვენს ქვეყანას პოლიტიკური კურსი გამოკვეთილად დასაბუთი აქვს. დიდად პროფესორებს იმ გარემოებას, რომ საერთაშორისო კონფერენცია საქართველოს დეპარტამენტში ტარდება. საქართველოში ენციკლოპედიურ და ლექსიკოგრაფიულ საქმიანობას ის დიდი ხნის მანძილზე აქვს. ჯერ კიდევ შორეულ შუა საუკუნეებში ფილოსოფიურ, თეოლოგიურ და საისტორიო გარკვეულ თხზულებებს თითქმის ყოველთვის ერთობა ენციკლოპედიური ხასიათის კომენტარი. უდიდესი როლი თამაშა ქართული საენციკლოპედიური ლექსიკოგრაფიული მეცნიერების განვითარებაში სულ ხანსაღამო მედიების ქართულმა ლექსიკონმა. ჩვენი საუკუნის დასაწყისში ლექსიკებისა და კულტურის განვითარების დონე ეროვნული ინტელიგენციის მოგზაურებამ კიდევ უფრო თვალსაჩინო გახადა ლექსიკოლოგიური ლიტერატურის შექმნის აუცილებლობა. რუსეთის უმაღლეს სასწავლებლებში მოღვაწე ქართველმა მეცნიერებმა ალექსანდრე ცაგარელის, ვასილ პეტრიაშვილისა და ალექსანდრე ხაბარაშვილის მეთაურობით გადაწყვიტეს გამოიცათ საქართველოს ლექსიკოლოგია. სამეცნიერო ლექსიკოგრაფიულმა მუშაობამ ორგანიზებული და სისტემატური ხასიათი მიიღო ნაშრომის საუკუნის 30-იან წლებში. ამ დიდ ეროვნულ საქმეში ჩაება ქვეყნის მთელი სამეცნიერო საზოგადოებრიობა. 1933 წელს სატიპო გამოცემის სიტყვანი უკვე ერთი წლის შემდეგ რედაქციამ დაასრულა პირველ ტომზე მუშაობა, მაგრამ შემდგომ ეტაპზე თავისი და პროგრამულმა და სხვა სახის მატერიალურმა კულტურას იძლევა და ბეჭდვას შეფერდა. ლექსიკოლოგიის განვითარების მიმართულებით მნიშვნელოვანი სამუშაო შეასრულა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა. გასული საუკუნის 90-იან წლებში აქ შეიქმნა ლექსიკოლოგიის ცენტრი, რომელსაც სათავეში ჩაუდგა ტირაკლი მარგალიტაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარული მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორი, ლექსიკოგრაფიის მიმართულებით ორენოვანი ლექსიკოგრაფიის ცენტრის დამაარსებელი უნივერსიტეტში და მისი სამეცნიერო ხელმძღვანელი. ამ შემდეგ ეს ჯგუფი ტირაკლი მარგალიტაძის ხელმძღვანელობით ბიზანტი მარტურად აშენებდა ინგლისურ, ქართულ და შემდეგ ორენოვანი ევროპულ ქართული ლექსიკოგრაფიის საუნივერსიტეტო ცენტრს, რომელმაც გამოსცა ქართული ლექსიკოგრაფიის ისტორიაში ყველაზე ვრცელი და ავტორიტეტული ინგლისურ ქართული ლექსიკონი. გამოცემული აქვს სამი ინგლისურ ქართული დარგობრივი ონლაინ ლექსიკონი, მუშაობს ევროპულ ქართული პარალელური კორპუსების პლატფორმაზე, ავიდანებს საქართველოში კორპუსზე დაფუძნებულ ლექსიკოგრაფიის, ელექტრონული ლექსიკოგრაფიის, ლექსიკოგრაფიის და სხვა. ერთხელ კიდევ მინდა ხაზგასმით დაგვრიშო, რომ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია, რომელსაც უმნიშვნელოვანეს მეცნიერულ საქმედ მიაღწია ლექსიკოგრაფიის განვითარება, დიდად აფასებს ლექსიკოლოგიის ასოციაციის საქმიანობას. წარმატებას უსურვებ ჩვენს კოლეგებს, მეცნიერებს ლექსიკოლოგიურ საქმიანობაში. წარმატებას უსურვებ დღევანდელ კონგრესს, მის ყველა მონაწილეს. იმეც გამოვთქვამთ, რომ თბილისში ჩატარებული საერთაშორისო კონგრესი წარმატებით წარმართავს თავის საქმიანობას და მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს მეცნიერების შემდგომი განვითარების საქმეში.